თემურლენგის შემოსევის შემდგომ საქართველო გამანადგურებელი მიწის ძვრისა და ბორბალ ქარისაგან დაზიანებულს ქვეყანას მიაგავდა. ჩვენს ერსა და სამშობლოს ხანგრძლივი არსებობის დროს ხშირად უნახავს დიდი უბედურება, მაგრამ თემურლენგისგან ჩადენილი მტარვალობის მსგავსი მას არასოდეს თავს არ დასტუმრია. მის მიერ სისხლითა და ცეცხლით შექმნილი უზარმაზარი სახელმწიფო მასთანვე ერთად დაემხო. კაცობრიობას მან მხოლოდ გადაბუგულ განადგურებული ქვეყნები და აღმოსავლეთის კულტურული და ეკონომიური დაქვეითება დაუტოვა სახსოვრად. არაერთი ქვეყანა იყო, რომელმაც ამ საშინელებისგან გამოკეთება ვეღარ შეძლო. არაერთი ერის წარმატება საუკუნეებით იყო შეფერხებული. თემურლენგის უკან გაბორნების უმალ საქართველოში ქვეყნის აღსადგენად ფართო მუშაობა გაჩაღდა და ამ დიაც მუშაობა სათავეში მეფე ალექსანდრე დიდი ჩაუდგა. ჯერ კიდევ თემურლენგთან ბრძოლებში ჩაბმულ ბაგრატიონების სამეფო ოჯახში თურმე ვაჟი არიბადებოდა და კონსტანტინე ბატონიშვილის მეუღლე ნათი ამირეჯიბი აქ თავის მამულში ულუმბოს ღვთისმშობელს ევედრებოდა. დიდი ოჯახი უძეოდ არ გადაშენებულიყო. დედა ღვთისამ წყალობა მოიღო ნათიაზე და 1380 წელს ალექსანდრე აჩუქა. აი ასე დაემთხვა საქართველოს არსებობის მანძილზე უმძიმესი წლები ამ უფლისწულის ბავშვობას. მის თვალწინ ინგრეოდა სახელოვანი წინაპრების აშენებული ქვეყანა. აზიის დიდ დამპყრობელთან სამამულო ომში გახვეული სამეფო აღარაფერ ზოგავდა სარწმუნოებისა და სახელმწიფოებრიობის გადასარჩენად. ტერილ ეწავდა ციხესიმაგრეებს და ანგრევდა ტაძრებს. მიწასთან ასწორებდა სოფლებს, ქალაქებს და მიზანმიმართულად ხოცავდა ხალხს. ნახევრად ველური მონღოლ-თურქმანი მომთაბარეები კაფავდნენ ხეხილს და ვენახს, რათა მიწათმოქმედთა ქვეყანა ერთდით საძოვრად ექცია თავისი პირუტყვის გამოსაკვებად. ბოლოს და ბოლოს 1403 წელს უდიდესი ზარალის ფასად გიორგი მეშვიდემ აიძულა თემურლენგი მასთან ზავი დაედო და კავკასიას გასცლოდა. იმ ზავის პირობებიდან კი მთავარი ის იყო, რომ ისლამის გასავრცელებლად მოსული ხეიბარი საქართველოს ქრისტიანულ სახელმწიფოდ აღიარებდა. ალექსანდრე ბატონიშვილი უკვე 17 წლის იყო, როცა ამ დიდი ომის შემდეგ სამეფო სამხრეთ-აღმოსავლეთ საზღვრებს ახალი მტერი შავბატკნიან თურქმანთა ურდუები მოადგა. გაპარტახებულ ქვეყანაში რომ არ შემოეშვა, გიორგი მეშვიდე სომხეთში დახვდა შავბატკნიანებს და მათთან ბრძოლაში დაიღუპა 1407 წელს. ტახტზე მეფის ძმა, ალექსანდრეს მამა კონსტანტინე პირველი ავიდა. შავბატკნიან თურქმანებს ასე იმიტომ მოიხსენიებდნენ, რომ დროშაზე შავი ბატკანი ჰქონდათ გამოსახული. ამ მომთაბარე ნახევრად ველური ტომების ბელადი ყარა იუსუფი თავის დროზე თემურლენგს გაექცა და შავბატკნიანთა ურდოები ეგვიპტეში გახიზნა. მაგრამ როცა ლენგი მოკვდა, ისევ წინა აზიაში დაბრუნდა, ჩრდილო ირანს შეუტია და ზედიზედ დაამარცხა თემურის მემკვიდრეები. ლენგის ვაჟი თავრიზის გვირგვინოსანი მირანშაჰიც შავბატკნიანებთან ბრძოლაში მოკლეს 1408 წელს. მის თავრიზულ ტახტზე ყარა იუსუფი დაჯდა და ირანის შავბატკნიანთა სახელმწიფოს დაუდო სათავე.
ამიერკავკასიის ქვეყნები შირვანი, შაქი და საქართველო ისევ დიდი საფრთხის წინაშე აღმოჩნდნენ. 1411 წელს შირვანის შაჰ შეიხ იბრაჰიმს ყარა იუსუფმა მორჩილება მოსთხოვა და მისგან უარი რომ მიიღო, შაუბატკნიანთა მხედრობი დაიძრა თავრიზიდან, დაიძრა შირვან შაჰიც. მის დასახმარებლად ჩაქის მართველი სიიდი აჰმადი და საქართველოს მეფე კონსტანტინე პირველი ამხედრდნენ. კონსტანტინემ 2000 რჩეული მეომარი იახლა თან. იმ დროს თურმე კონსტანტინესაგან შერისხული 24 წლის ალექსანდრე ბატონიშვილი სამცხეში იყო გადაბარგებული. ეს ცხენები მზადყავდეს. აქ რასაკეთ ეკვებო? სასახლეში რატომ არა ხარ? შენ დაგეძებდი. რამბავი მოიტანე. 2000-ის საუკეთესო აზნაური მოადგა თბილისს. ასაკი. თითქმის ყველა ჭარმაგი და ნაომარია, როგორც ბძანე, ოღონდ შულები ახლავთ თან. ცერთ ახალგაზრდას არ ვიახლებ. თბილისში დარჩნენ. როცა ალექსანდრე დაბრუნდება სამცხედან, ეგენი მის ერთგულებაზე დააფიცე. რას ამბობ? მე როგორ დავაფიცებ? შენ ცერ წამოხვალ და ისე. სახიფათოა ეს ლაშქრობა. ცმარიცის როგველის ამიტომაც არ არის ახალგაზრდების საომარი იქ. შენ კი აქ დარჩები და შულს მიმიხედავ. შენი იმედი მაქვს? უფლისული არ ვიხმო მეფეო. ალექსანდრესთან შეურიგებელი ნუწახვალ კონსტანტინე. ომიცი როგორია? არ დაიშლის და ამედევნება. ჯობია იცოდეს, რომ მე ისევ გამწყრალი ვარ მასზე. ჩემს და მას შორის ჩამოვარდნილი უთანხმოება ის უფსკრულია ახლა, რომელსაც ვერ გადმოაბიჭებს ალექსანდრე. ძალიან საშიში იქნება შავბატკნიანებთან ომი. სამეფოს პატრონი ჭირდება. ამბავი, რომელიც 1411 წელს ჩალაღანის ბრძოლაში დატრიალდა, ზუსტად აღწერეს სპარსულენოვანმა მემატიანეებმა. ქართველებს, შირვანელებს და შაქელებს სამხედრო ბანაკი სამხედრო წესის სრული დაცვით მოუწყვიათ. ბანაკს ძალი მხრიდან მტკვარი იცავდა, ხოლო დანარჩენ სამხარეს მიწაყრილები და თხრილები ამაგრებდნენ. ყარა იუსუფმა გაბედული მანევრი განახორციელა და ერთ ღამეს თავისი შავბატკნიანებით
კვარი გადალახა და პირდაპირ მოკავშირეთა ბანაკში შეიჭრა. შირვანელებმა ბრძოლისველი თავიდანვე მიატოვეს. როცა მათი გაქცეული ბრძანებელი შირვანშაჰ შეიხ იბრაჰიმი ბანაკიდან გარბოდა, თხრილში ჩავარდა და ხელი მოიტეხა. ამ დროს თავზე ერთი თურქმანი წამოადგა, ისერში ხელმანდილი ჩააბადა. ასე მიგვარა შავბატკნიანთა ბრძანებელს ყარა იუსუფს. სპარსულენოვანი წყაროები გადმოგვცემენ, რომ ქართველებს ადგილიდან ფეხი არ მოუცვლიათ. ჰასან რუმლუ წერდა, კონსტანტინე ბრძოლისველზე გამოვიდა თავისი საზიზღარე ხალხით, თავდადებული ბრძოლა იწყეს და წინააღმდეგობის სარტყელი წელზე შემოირტყესო. ბოლოს მეფეს 300 აზნაურიღა შერჩა. მირხონდი გადმოგვცემს, ყარა იუსუფმა მათი სასწრაფო დახოცვა ბრძანაო. შავბატკნიანები ყოველი მხრიდან მიესივნენ ქართველებს. კონსტანტინე პირველი კი თვითონ ყარა იუსუფის შვილმა ფირ ბუდაყმა მოკლა. მოგვიანებით მეფის გვამი ძლივსი პოვეს ბრძოლისველზე და საქართველოში წამოასვენეს. მეფე ძმები გიორგი მეშვიდე და კონსტანტინე პირველი სვეტიცხოველში დაკრძალეს. არ მოიძებნება ჩვენ წარსულში სხვა ისეთი ეპოქა, რომელშიც მეფეები ასე ზედიზედ დაღუპულიყვნენ ბრძოლებში. როგორც ჩანს, უმძიმესი დრო მონარქთა სისხლსაც კი მოითხოვდა. არს თემურლენგის გარდა გაუბედავს რომელიმე მტერ სვეტიცხოვლის ხელყოფა. დიდმა კოჭმა ამ ტაძარზეც მოანგრევინა გუმბათის ყელი და ადვილი წარმოსადგენია რა გაპარტახებულს ჩაიბარებდა ქვეყანას ალექსანდრე პირველი, როცა მეფე დეკურთხა 1412 წელს. აკი თვითონაც წერდა: საქართველო ურჯულოსა თემურისაგან დარბეული უნუგეშისცემო და გამოხრული დაგვეხუდაო. ნაუმარ ქვეყანაში დანგრეული იყო თითქმის ყველა შენობა. გადაბუგულ სოფლებსა და ქალაქებში მამალი არ ყიოდა, რადგან ხალხი ან მთებში იყო გახიზნული, ან ტრისგან ამოწყვეტილი და ტყვედწაყვანილი. მომთაბარეთა ურდუებს პირწმინდად გაეპარტახებინათ მეურნეობა. აქა-იქ იყო გადარჩენილი ხეხილისა და ვაზის უძველესი ჯიშები. იმ უბედურებას, რასაც თემურლენგი ერქვა, მაშინ საქართველოში თავისუფლებაში აღზრდილი თაობა დახვდა და ყველაფერი გაიყო ქვეყნის გადასარჩენად. მეომარ არისტოკრატთა გვარებიდან უმეტესობა ისე ამოწყდა, რომ შთამომავალიც კი არ დარჩა. ერთი სიტყვით, გიორგი ბრწყინვალეს საქართველომ უმძიმეს გამოცდას გაუძლო. და როცა 1412 წელს ალექსანდრე პირველი ავიდა ასეთი დანგრეული სახელმწიფოს ტახტზე, ქვეყანას არნახულად ესაჭიროებოდა მშვიდობა. მაგრამ როგორც ხშირად ხდება ხოლმე, დიდომიანობას დიდი შინააშლილობაც მოსდევს თან. ალექსანდრეს გამეფებიდან ორი წლის თავზე მამია დადიანი საომრად გაემზადა და აფხაზეთში შეიჭრა. მაგრამ შეტაკებისას აფხაზთა მთავარმა შერვაშიძე მისი ჯარი დაამარცხა. თვითონ დადიანი კი სიცოცხლეს გამოასალმა. რა კი დაღრილ სისხლს ახალი სისხლის ღრმა მოჰყვებოდა, ალექსანდრე სასწრაფოდ გადავიდა დასავლეთ საქართველოში თავისი მხედრობით. მოკლული მამია დადიანის ვაჟი ლიპარიტი მეფეს წინ მიეგება, მუხლი მოიყარა და მამის საქციელისთვის პატიება ითხოვა. აფხაზეთის მთავარმაც ერთგულება შეჰფიცა ალექსანდრეს. 1415 წელს შიდა არეულობა ბევრად უფრო საშიში იყო ქვეყნის ერთიანობისთვის. სამცხის ათაბაგ ჯაყელებისთვის ბაგრატიონთა სამეფო ხელისუფლების წინააღმდეგ ბრძოლა ახალი ხილი არ იყო, მაგრამ ივანე ჯაყელს ბევრად სახიფათო თამაში წამოუწია. მისგან ზურგამაგრებულმა აწყურის ეპისკოპოსმა სამცხის ეპარქიების ჩამოცილება სცადა ერთიანი ქართული ეკლესიიდან. წირვისა საქართველოს მეფისა და კათალიკოსის ნაცვლად ივანე ათაბაგსა და ანტიოქიის პატრიარქს იხსენიებდნენ. მაწყვერელს თურმე მცხეთის კუთვნილი ვარძიის მონასტერი მიუსაკუთრებია. ეკლესიის ერთიანობის რღვევა სახელმწიფოს რღვევას მოასწავებდა. ალექსანდრე მეფე და ივანე ათაბაგი კოხტას თავზე ასპინძასთან დაეტაკნენ ერთმანეთს. მეფემ დაამარცხა ივანე და ტყვედ ჩაიგდო ხელში. შემდეგ სამეფო ჯარები სამცხეში შეიყვანა და ციხეები აიღო. ივანემ პატიება ითხოვა. ხოლო მაწყვერელი ეპისკოპოსის გერასიმეს იმდროინდელი წერილიდან მონანიების სიტყვები ისმის.
მეფეთამ ლოცავნი ვიყვნეთ და თქვენი მომხსენებელნი. არცა პატრიარქი მოიხსენოთ ანტიოქიისა და არცა მისგან გამოგზავნილი კაცი შევიწყნაროთ. ამ ამბებიდან ერთი წლის შემდეგ ახალციხეში უცნაური რამ მოხდა. ვინმე გაქრისტიანებული სპარსელი თურმე ღორის ხორცით მადიანად გამოწვა. მერე ადგა და ძვლები მაჰმადიანთა სალოცავ მიზგიტში შეყარა. მართალია, ივანე ათაბაგი პატივით ეპყრობოდა მუსლიმან მოქალაქეებს, მაგრამ ამაბით გაცოფებულებმა მასთან კი არ იჩივლეს, წავიდნენ და სომხეთში, ვალაშკერტში მდგარ შავბატკნიან თურქმანთა ბელაც ყარაიუსუფს შესჩივლეს თავისი სადგივარი. კარგი მიზეზი მიეცათ შავბატკნიანებს, სამცხეში შემოიჭრდნენ და ახალციხეს ალყა შემოარტყეს. მაჰმადიან მოქალაქეთა დახმარებით ყარაიუსუფმა ახალციხე აიღო და გაძარცვა. აღმოსავლურ ისტორიოგრაფიაში კარგად ჩახედული ადამიანებისთვის უცხო არ არის ერთი შეფასება, რომელიც ასე გამოითქმის. ცენტრალური აზია ხალხების ქარხანა. არადა, ამ პატარა გამონათქვამში ვრცელი სიმართლეა ჩატეული, რადგან სწორედ შუა აზიის სტეპები იყო თურქმან-მონღოლური მოდგმის მომთაბარეთა სამშობლო. დედაბუდიანად ბარგი ბარხანით საზიდრებზე და ცხენებზე ახუნწვული მეჯოგეები გამუდმებით ახალ-ახალი საძოვრების ძიებაში აურაცხელ ცხვრის ფარებს და ცხენების რემებს მიერეკებოდნენ. მათი დროებითი სადგომი იქ იყო, სადაც ნოყიერი ბალახი ბიბინებდა ხოლო თავშესაფარი სახელდახელოდ გაშლილი კარავი. და როდესაც საუკუნიდან საუკუნემდე მომთაბარე თურქმანები უსაშველოდ მრავლდებოდნენ, იწყებოდა სასტიკი ომები ახალი მიწების ხელში ჩასაგდებად. მათ სამიზნეზე ძირითადად ირანი, კავკასია და წინა აზიის მიწათმოქმედ ხალხთა ქვეყნები იდო. ეს იყო მომთაბარე ტომების დიდი გადასახლებები ომით, რასაც ხშირად დაპყრობილი ხალხების სრული განადგურება და მათ ქვეყნებში მიწათმოქმედების კულტურის გაქრობა მოზდევდა შედეგად. ნახევრად ველური მეჯოგისთვის მიწა მხოლოდ საძოვარი იყო და არად დაგიდევდათ ბაღვენახებსა და ყანებს. ამ მომთაბარე ხალხებს სული ნაკვები ჰქონდათ ეპოსით, რომელსაც ოღუზნამეს უწოდებდნენ და რომელიც თაობიდან თაობაზე გადაეცემოდა. ეპოსის მთავარი გმირი ოღუზ ხანი ხარის ფეხებზე იდგა, წელი მგლის ჰქონდა მხრების სიასამურის, კერდი დათვის და მთელი სხეული ბალნით მოსილი. მის მომთაბარე ურდოს წინ ლურჯი მგელი მიუძღოდა და რომელ ქვეყანასთანაც მგელი შეჩერდებოდა, ეს იყო იმ ქვეყნის დაპყრობის ნიშანი. ცოტა ქრისტიანულ სამყაროში საქართველოს ბედის მქონე სახელმწიფო, რომელი საზღვრებზეც გამუდმებით ცვლიდნენ ერთმანეთს მომთაბარე ხალხების მიერ შექმნილი იმპერიები. ჩვენს ქვეყანაზე გადიოდა მიწათმოქმედთა და მომთაბარეთა სისხლიანი საზღვარი. სისხლიანი იმიტომ, რომ ეს ორი კულტურა ერთად ვერასოდეს თანაარსებობდა და მათი შეხების წერტილზე ომი გარდაუვალი იყო. ვის აღარ ვებრძოდით? თურქ-სელჩუკების იმპერიას თუ მონღოლთა უღელს თემურლენგს და მის მიერ წინა აზიაში შემორეკილ ველური ურდოების ახალ ნაკადს, თეთრბატკნიან თუ შავბატკნიან თურქმანებს, ოღუზ კაიათა მიერ შექმნილ უზარმაზარ ოსმალთა იმპერიას, თუ ასევე მომთაბარე ყიზილბაშების მიერ შექმნილ ირანს? ამიტომ იყო ჩვენი საზღვრები მუდმივად ცვალებადი და ამიტომ ჰქონდა ქართველებს ქვეყანას საომარ ყაიდაზე მოწყობილი. თემურლენგის შემოსევების შემდეგ საქართველოს ჩამოსცილდა შაქი, შირვანი და სომხეთი. თურქმანთა ხელში გადავიდა სამეფოს სტრატეგიული ჭიშკარი ლორეც. ძიმედრო ამიერკავკასიელი მონარქებისგან ისევ მოქმედებას მოითხოვდა. ამიტომ შედგა მაშინ შირვანელების, შაქელებისა და ქართველთა ახალი კოალიცია, რომელიც გუშინდელ მტერს, თემურლენგის შთამომავალს, შაჰროხს ამოუდგა მხარში შავბატკნებთან საომრად. ბრძოლა თავრისთან ახლოს მოხდა 1421 წელს და მოკავშირეთა გამარჯვებით დამთავრდა. ეს გამარჯვება ალექსანდრე პირველმა ხელიდან არ გაუშვა და გეგმაზომიერად შეუდგა საქართველოს თუ მის მიმდგომ ტერიტორიებზე ჩამოსახლებულ მომთაბარეთა დევნას. უკვე 1421 წელს ქართველებმა ლორეს შეუტიეს. ტრისგან ლორეს განთავისუფლებაში თავი არ დაუზოგავს თურმე კათოლიკოს თეოდორეს.
ის მუდმივად მეომრებთან ერთად იყო და ამხნევებდა მათ. სისხლის მღურელი ბრძოლების შემდეგ ლორეს ციხე და მთელი მისი ტერიტორია ისევ სამეფოს შემოუმტკიცა ალექსანდრემ. თითქმის 50 წელი სრულდებოდა, რაც ლორეში მომთაბარეები ისხდნენ და სრულებით ამოეძირკვათ მიწათმოქმედების ცხოვრების წესი. ამიტომ მეფეს ერთგვარი გამოძიების ჩატარებაც კი დასჭირდა. გამოუყენებია ძველი სიგელ გუჯრები და მათზე დაყრდნობით ლორე იმ საგვარეულოებისთვის დაუბრუნებიათ, რომლებიც აქ მიწებს თემურლენგის შემოსევებამდე ფლობდნენ. უკვე 1494 წელს ქართველები ყარაბაღში შეიჭრნენ და დაიკავეს ტერიტორია, რომელსაც მომთაბარეები პლაცდარმად იყენებდნენ საქართველოზე თავდასხმისას. ყარაბაღის დაქვემდებარებით ალექსანდრე პირველმა ერთგვარი გამყოფი ტერიტორიაც შექმნა შავბატკნიანებთან. ალექსანდრე პირველს ხალხმა დიდი უწოდა და ასევე შემორჩა მისი სახელი ჩვენს ისტორიას, ალექსანდრე დიდი. აი ეს რუისის ტაძრის დასავლეთ კარიბჭეზე შემონახული წარწერა ამბობს: ზია დიდენ ღმერთმან მეფეთა მეფობა დიდის ალექსანდრესი, რომლისა მიერ კვალად აღეშენა საყდარი ესე. ადიდენ ღმერთმან და სული მათი კურთხეულ ყავნ. და როგორც ივანე ჯავახიშვილი ბრძანებდა, ჩვენში ისტორიული ნაშთები კარგად რომ ყოფილიყო შემონახული და მე-15 საუკუნის შემდეგ მრავალი ნგრევა აღდგენა არ განეცადა, ბევრი ეკლესიისა და ციხესიმაგრის კედელზე ვიხილავდით მსგავს წარწერას. ნათემურლენგარი საქართველო ალექსანდრეს მეფობაში ხომ ერთ დიდ სამშენებლო მოედანს გავდა, აკი თვითონაც ბრძანებდა: ვითა ჩვენგან სათანადო იყო ეგრეთ ვინებე ყოვლათვე საქართველოსა ციხეთა და საყდართა აშენება, მას ჟამსა შემოსავალი ჩვენისა სახლისა არ სიდრა იყო და ამად საქართველოს კვამლსა ზედა 40 თეთრი მალად განვაჩინე და რაოდენი ციხენი, საყდარნი და მონასტერნი არიან, ყოველივე ახლა დაღვაშენენ და შევამკენ. სასწაულის ტოლი იყო იმ უსახსრობის პირობებში ამხელა საქმის წამოწყება. ამისთვისაც გახდა საჭირო საგანგებო გადასახადის შემოღება 1425 წლიდან 54 წლამდე, თითო კომლზე 40 თეთრის ოდენობით. როგორც ირკვევა, ამ შემოსავლის ნაწილი საბერძნეთში ათონის ქართულ მონასტერს მოხმარდა, სადაც სასნეულო და ამის გოდოლნი და სენაკნი განუახლებიათ. სახსარი გაუჩინეს იერუსალიმის ჯვრის მონასტერს და საზღვარგარეთ არსებულ სხვა ქართულ ეკლესიებსაც. 1424 წელს დამთავრდა გარეჯის უდაბნოების განახლება და იქაური მონასტრები სვეტიცხოველს გადაეცა. სიცოცხლე უბრუნდებოდა სოფლებსა და ქალაქებს. გაუკაცრიელებულ მიწებზე ხალხს ასახლებდნენ თიდან და გადმოჰყავდა დასავლეთ საქართველოდან. მეურნეობის აღსადგენად საწყის სახსარს მათ ხაზინიდან აძლევდნენ. ამ ქვეყნა თურამე არ ხდება ერთმანეთს, ეს ალბათ მსხალი და ღვინოა, მაგრამ ამ შემთხვევაში მათ სახელი აერთიანებს. აი ამ სხალს ალექსანდრეული ქვია. ხოლო ამ ღვინოში, რომელსაც ჩვენ ხვანჭკარი სახელით ვიცნობთ და ძალიან გვიყვარს, ვაზის ჯიში ალექსანდრეული დომინირებს. როგორც ჩანს, თემურლენგისგან გაპარტახებული სოფლის მეურნეობის აღდგენისას ხეხილის ეს ჯიშებიც უხარებიათ და მათაც შემოგვინახეს ალექსანდრე დიდის სახელი. იმ დროისათვის სახელოვანი პიროვნება და მოღვაწე ქუცნაამი რეჯიბი ალექსანდრე დიდის პაპა იყო დედის მხრიდან. მის ოჯახში გაიზარდა მეფე. ალექსანდრეს აღმზრდელი ქუცნას მეუღლე რუსა ამ დიდი აღმშენებლობის დროსაც მაგალითის მიმცემი ყოფილა ყველასთვის. სვეტიცხოველმა თავისი არსებობის მანძილზე მრავალ მიწისძვრას გაუძლო და მხოლოდ ერთხელ 600 წლის წინ თემურლენგის შემოსევებისას განიცადა ნგრევა. როცა შეხედავთ მას, გახსოვდეთ, რომ ამ შვენიერ შენობას მეორე სიცოცხლე დიდმა ქალბატონმა რუს ამირეჯიბმა და მისმა აღზრდილმა ალექსანდრე პირველმა დაუბრუნეს. მეფე ჯერ კიდე უფლისწული იყო, როცა რუსამ სვეტიცხოვლის აღდგენას მოკიდა ხელი, მაგრამ არ დასცალდა. ალექსანდრემ გააგრძელა ბებიის დაწყებული საქმე და 19 წელიწადი მოანდომა.
მეფის წერილებიდან კარგად ისმის, როგორ ის სიფრთხილით ეკიდებოდა ის კათედრალის აღდგენას. ღმერთო, სრულყავ საწადელი ესე ჩემი და როგორი შვება იგრძნობა სვეტისხოვლის დასრულების შემდეგ დაწერილ მისსავე სიტყვებში. განსრულდა ყოლადვე უნაკლოდ თავით სათა მობაძავის საყდარი და ღვთივაღმართებული სვეტიცხოველი. გააგრძელე საქართველოს ისტორია.